გამოშვებას ვიწყებთ ინფორმაციით, რომელიც ამ წუთისთვის ხდება ცნობილი. საქალაქო სასამართლოში ამ წუთებში კომპანია Global TV-ის წარმომადგენლები 126 მილიონი ლარით დააჯარიმეს. ეს არის ინფორმაცია, რომელიც ახლა გახდა ცნობილი. Პროცესი საქალაქო სასამართლოში უკვე თითქმის საათნახევარია მიმდინარეობს. საინტერესოა ისიც, რომ სხდომა განსაკუთრებულ რეჟიმში ტარდება. Მედიის წარმომადგენლები, ასევე პროცესზე დამსწრეები გაჩხრიკეს და მობილური ტელეფონები დარბაზს, მიღმა, დაატოვებინეს. სასამართლოში დღეს ასევე მივიდნენ ამერიკის საელჩოს წარმომადგენლები. Თუმცა დარბაზის სიმცირის გამო მათ სხდომაზე დასწრება ვერ მოახერხეს. კონტროლის პალატა კოალიცია ქართულ ოცნებას ადანაშაულებს, რომ მან კომპანიები ბურჯულობით სატელიტური ანტენის უფასო დარიგებასა და ავტომანქანებით შეღავათიან მომსახურებაზე. ივანიშვილის ადვოკატი ყველა ბრალდებას უარყოფს და აცხადებს, რომ ჩამოთვლილი კომპანიები ივანიშვილის სახელზე საერთოდ არ არის დარეგისტრირებული და არც ერთი გარემოება არ ადასტურებს, რომ კომპანიები ქართული ოცნების ლიდერთან რაიმე კავშირშია. შალვა თადუმაძე მოსამართლეს არა ობიექტურობაში ადანაშაულებს. Შაულებს არგუმენტი კი ასეთია: მოსამართლემ საქმეში არ მიიღო არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ადასტურებს, რომ კონტროლის პალატის ოქმი არასწორად არის შედგენილი.